Aud silebrat esare mizan mimartuli binzuri im kampani ez gagzele baras cina sarciono periodi o agorebuli da dresa sarci chreba periodulat vigatsa mizan mimartulat agorebsam talgas da shestomashi sheqavs sazogadoebis natseli shesabamisat khalisteba eseti მზაკრული მოქმედებები დახვედრა რაღაც იქ თავდასხმა გინება და ასე შემდეგ ათასი სიბინძურე ჟურნალისტებისა და ჩემს მიმართაც დიახ აი ეს მინდა რაც მოკლედ მე უბრალოდ ხაზი მინდა გავუსვა ყველგან ვცდილობ ახლა გუშინ მაგალითად იყო ესეთი შემთხვევა ახლა მოსახლეობა თქვა ნაწილმა მოსახლეობა იქ სოფელ უდაბნოში გზა გადაკეტა იქ მამაოები თქვა ასე ვთქვათ ეს პირები ჩამოვიდნენ. შორშვარ იმაზრის გამო დავდგე და ახლა სუყოლას უწოდო ან პროვოკატორი ან რაღაც შეთქმულების მონაწილე არა ესენი არიან უმეტესობა შეცდომაში შეყვანილი ხალხი მათ დაანახეს რომ აი ეს ჩემ პიროვნებაზე და დაანახეს რომ აი ეს არის რაც ამან გადასამიწები ტყუილები 1000 ტყუილებით მოკლედ დამოძღრეს ეს ხალხი და აბა მიდი თქვენიცით ახლა საკადრეში პასუხი მოსთხოვეთ. ეს არის ყველაზე საშინელი რამ რაც ქვეყანაში შეიძლება მოხდეს, ანუ საზოგადოების აი ესეთი საზოგადოების ორ ნაწილად გახლეჩვა და რაღაც ესე იგი შეცდომაში შეყვანა და შესაბამისად ამ ცუდი მოქმედებები. ესა ერთი მარტო ის კი არ არის, რომ აი ჩემ წინააღმდე ვთქვათ რაღაცა ეს კამპანია არა. ეს არის პოლიტიკურად ძალიან ცუდია ქვეყნისთვის. ქვეყნისთვის არის ცუდი, იმიტომ რომ ჯერ ერთი თუ რაღაც შედეგის მიღწევა გინდა და მართლაც მოლაპარაკებით რაღაცას გინდა რომ მიაღწიო, ასე ვერ მიაღწევ. ეს ერთია და მეორე ის არის, რომ საზოგადოებას ხლიჩავ ორად და აპირისპირებ ერთმანეთში. ეს ყოვლად დაუშვებელია, ყოვლად უღირსი და ისეთი საქციელია. მე ასევე მინდა კიდე გამოვეხმიანო ზოგმა გააკეთა პოლიტიკოსებისგან ახლა ეს განცხადება, რომ აი დაიმალოს, არ გამოჩდეს, აი ვითომ პროვოკაციის მიზნით იყენებენ ამ ადამიანს და ასე შემდეგ. კაცო, სად უნდა დაიმალო, კაცო, დაიმალოს ის, ვისაც დაუშევებია, კაცო, ის როგორ შეიძლება ადამიანს, მართალ ადამიანს დადგე და ჯერ ბრალიც არ არის გამოტანილი. კაი, თუ ფიქრობ, რომ არა ვარ მართალი, თქვა ბრალი არა მაქვს, ანუ არ არის ხო, დამტკიცებულია რა. როგორ შეიძლება აქამდე რომ უძახო ის მოღალატე და ქვეყნის გამყიდველი და რაღაც უღირსი სიტყვები. აი ეს არის, ნუ არ ვიცი ახლა ამას რა დავარქვა. ამ პოლიტიკოსების მხრიდან აი ესეთი შეფასება, როგორ შეიძლება ახლა მოვისმინე ესეთი ვოლსკი, რომ აჰ, სახში გაჩერდეს, ასათ არ გავიდეს. ვის, რატო? მე მართალი უნდა გავჩერდეს სახში და მართლა პროვოკატორმა იაროს და აფქვიოს სიბინძურე ქვეყანაში. ხო, ეს მიუღებელია ყოლა და აი ზუსტად ასეთი მიდგომა არის, რომ ახალისებს ამ მოძალადეებს და ამ რა ვიცი ახლა ზოგი პროვოკატორი არის და ზოგი ტროლი და ზოგი ბოტი და ყველა საშუალებას იყენებენ ამ შემთხვევაში.